მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ისევ და ისევ სექტემბერს უბრუნდები, სექტემბრის თვეზე ვისაუბრებ. ესე იგი, რასაც სექტემბრისთვის გეკმავთ, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი განზრახვა, თქვენი მიზანი. რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, შეიძლება ევროპაში გამგზავრება ემიგრანტად, შეიძლება რაღაცა საქმის დაწყება, შეიძლება კონკრეტულ პიროვნებას ან ურთიერთობის დაწყება, მოკლედ უამრავი რამე შეიძლება ჩაიფიქროს ადამიანმა, ხო? ესე იგი, როგორ ხედავს თქვენ შესაძლებლობებს ოშო ძენტარო სექტემბრის თვეში? რამდენად გაქვთ თქვენ პოტენციალი, რომ თქვენ თქვენი ჩანაფიქრი შეისრულოთ და აისრულოთ და მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს. ვნახოთ აბა რა პასუხი ექნება ოშო ძენტაროს ამასთან დაკავშირებით თქვენთვის. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი არხზე და არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. აგრეთვე სტუმრის სტატუსით, ხო, ვინც არის შემოსული, მას არ ექნება ცდომა პირდაპირი ჩართვის დროს, ეს ხო იცით. პირდაპირი ჩართვის დროს ჩეთში ვინც იქნებით სტუმრის სტატუსით შემოსული, არ გექნებათ წდომა ჩეთთან და პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმის უფლება არ გექნებათ. ამიტომ გამოიწერეთ არხი. კარგით, ესე იგი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რასაც სექტემბრის თვეში გეგმავთ. როგორ ხედავს თქვენ შესაძლებლობებს ტარო? პირველი შეკითხვა: თქვენ და თქვენი ჩანაფიქრი. ჯერ მოდით პირველ რიგში მოახდინეთ კონცენტრირება დასტისკენ. არის პრინციპით მუშაობს, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს აი ამ დასათაურებით, დიდი ალბათობით მისი იქნება ეს ინფორმაცია. ესე იგი, მეორე ვიდეო იწერება სექტემბრის თვეზე, მაგრამ ცოტა განსხვავებით. პირველი ვიდეო იყო ზოგადად სექტემბრისთვის ინფორმაცია, ხოლო ეს ვიდეო იქნება რასაც სექტემბერში გეკმავთ, როგორ ხედავს თქვენ შესაძლებლობებს ტარო. პირველი: თქვენ და თქვენი ჩანაფიქრი სექტემბრის თვეში. მეორე: რაც უნდა იცოდეთ და არ იცით, როგორ უნდა მოიქცეთ, წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. მესამე: თქვენი გვერდში მდგომები, გულში მატკივრები, როგორ ხედავს აი ამ ადამიანის წრეს ოშო ძენტარო? უნდა იცოდეთ, ვინ არის თქვენი გულში მატკივარი და ვინ არის მტერი, ხო? ვის ენდოთ და ვის არ ენდოთ. მითუმეტეს, როცა რაღაც ჩანაფიქრი აქვს ადამიანს. მეოთხე: თქვენი მოწინააღმდეგეები, ვნახოთ აბა თქვენი მოწინააღმდეგეები როგორ ჩანან. და მეხუთე: როგორ ჩაივლის სექტემბრის თვე, ანუ საბოლოო შედეგი. ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი და მისი შესრულების პერსპექტივა. აი მეხუთე შეკითხვა ეს იქნება. პირველი: თქვენ და თქვენი ჩანაფიქრი. თქვენ და თქვენი ჩანაფიქრი. ძალიან მიზან დასახული ხართ, ძალიან მიზან მიმართული ხართ, ბევრი რამე გადაგივლიათ ცხოვრებაში და ამ ყველაფერმა თქვენ გაგაძლიერათ, სიბრძნე შეგმატათ, ჭკუა შეგმატათ და თქვენ მზად ხართ, რომ კიდევ წინ ბევრი ნაბიჯები გადადგათ. ნახეთ, გინდათ გაჩვენოთ, აი მოგზაურობა. თქვენ ხართ მოგზაურობა ამ ცხოვრებაში. არეპუებით პრობლემებს, წინააღმდეგობებს, შეგიძლიათ გადალახოთ, გადააბიჯოთ. ძალიან კარგი, თქვენ გაქვთ რწმენა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რატომაც არა,
როცა ასეთი რწმენით დგავს ადამიანი ნაბიჯებს, მისთვის მართლაც გადასალახია ყველაფერი, ადვილად გადასალახია, ასე ვთქვათ, ადვილად გადასალახია ასეთი ადამიანისთვის ნებისმიერი პრობლემა. თქვენ დიდი ალბათობით მიაღწევთ თქვენ შანაფიქრს. მართალია, ბევრი დაბრკოლებები გექნებათ, ბევრი წინააღმდეგობა გექნებათ, მაგრამ მზე ჩანს, გამონათება ჩანს, როგორც გვირაბის ბოლოს სინათლირო ჩანს, აი ისეთი. მეორე, რაც უნდა იცოდეთ და არიცით? რა არის ეს ასეთი? რა უნდა იცოდეთ და არიცით? ეხლა ნახეთ, ერთი თქვენი ნაკლი უნდა გავაჟღერო ეხლა ხმამაღლა და ვისაც გენიშნებათ და ვისაც რეზონირდებათ, გაითვალისწინეთ ეს. თქვენ ხართ ძალიან ადვილად მიმდობი ადამიანი, გულწრფელი ადამიანი და ვიცით რა არის, შეცდომას უშვებთ, როცა თქვენს მოსაუბრეში ხედავთ თქვენს ანარეკლს. თქვენ როგორიც ხართ, იმას თხოულობთ სხვისგანაც, რომ ისიც ასეთი იყოს, მაგრამ ამ დროს ის არ არის ისეთი, როგორც თქვენ ხართ, ხო? ეს არ შეიძლება ასე, რომ მიუდგეთ თქვენს თანამოსაუბრეს თუ მეგობარს თუ ამხანაგს თუ ვინც არის. არ შეიძლება, ყველა ადამიანი ერთნაირი არ არის. და ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ აი ეს მიამიტობა, ის გულწრფელობა შეიძლება თქვენშია, მაგრამ მასში არ იყოს ამდენი. მასში იყოს უფრო მეტი ეშმაკობა, ფლიდობა, ხო? ღალატი და ასე შემდეგ. ეს აი ეს გავიწყდებათ ხოლმე. ერთი ადამიანი რომ გაგიცინოთ, გაგიღიმოთ და მეგობრობა გამოგიცხადოთ, ეგრევე გჯერათ მისი. და ამიტომ არ გირჩევთ ასეთ რაღაცას. გირჩევთ რომ შეიცვალოთ აი ეს ხასიათი და დაიწყოთ რაღაც გარკვეულწილად სუფთა ფურცლიდან ეს თქვენი ცხოვრება, აი ამ ხრივ, რომ შეცვალოთ გლობალურად, გლობალურად შეცვალოთ თქვენი აი ეს ხასიათი. ნუ ხართ მიმდობი, ნუ ხართ მიამიტი. ჩანს აქ 10-იანი ციფრი, რომ თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება, გამოღვიძების ეტაპი იწყება და რომ იცით რა არის, თითქოს დაინახავთ ყველას, ვინ როგორია, ვის რა გაუკეთებია თქვენთვის ცუდი და უფრო მეტად ფრთხილად იქნებით. და ყველას ეტყვით, რომ მე ხედავდით თქვენ და ეხლა უფრო კარგად ხედავთ, ვინ ხართ და ვისაც რა გინდოდათ ჩემგან. მესამე, თქვენი გვერდში მდგომები, გულშემატკივრები, თქვენი გვერდში მდგომები, ყავთ ერთი ადამიანი, ვინც თქვენს გვერდით დგას და ვინც თქვენ გიწყობთ ხელს, რომ გაიმარჯვოთ და დაიცახოთ ვაშა. აი ეს ადამიანი გიდგათ თქვენ გვერდში. ეს ადამიანი მონდომებულია ყველანაირად, რომ თქვენ გაიმარჯვოთ. თუმცა რა არის იცით, ეს ადამიანი მონდომებულია, მაგრამ აი თქვენ რამდენად გამოიყენებთ ამ წარმატებას, ეს კიდევ სხვა საკითხია. ნუ ატკენთ გულს ამ ადამიანს. ის მორჩილად მოყვებათ თქვენ. მას გაიხარდება თქვენი წარმატება და ძალიან ეწყინება თქვენი წარუმატებლობა. მას ძალიან ეწყინება ის, რომ აი შანს დაუშვათ ვერ გამოიყენებთ, რაშიც ის გეხმარებოდათ. ამიტომ ძალიან გონივრულად მოიქეცით. ძალიან გონივრულად მოიქეცით, თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება. და იმდენად დიდი წარმატება, რომ შეიძლება თავი დაკარგოთ, წონასწორობა დაკარგოთ, სამყაროსმირი ოქროს შუალედი დაარღვიოთ. ამიტომ ფრთხილად იყავით იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ეს წარმატება, ეს ბედნიერება. თქვენ უნდა გაწონას წორდეთ. აი ეს გონივრულად უნდა მოიქცეთ. მესამე, მეოთხე. მეოთხე, ეს არის თქვენი მოწინააღმდეგეები. თქვენი მოწინააღმდეგეები ეცდებიან, რომ რაღაცნაირად გატოლდნენ თქვენთან და წარმოაჩინონ თავიანთი თავი, თითქოს თქვენთან თქვენებურია. გესმით? და თქვენიანია. მოწინააღმდეგეები ეცდებიან, რომ თითქოს მოჩვენებითი კომპრომისი გამოიჩინონ თქვენთან. შეიძლება შეგირიგდეთ ტრები, ტერიც შეიძლება ვისთანაც ჰქონდათ მაგალითად ისეთი ტრული კი არა და როგორ გითხრათ, ვისთანაც ვერ თანხდებოდით. შეიძლება ასეთი ადამიანები გამოჩნდნენ და გვერდით დაგიდგნენ. თვითონ მოვიდნენ თავიანთი ფეხით. რაღაც აი ესეთი
ესეთი რამე შეიძლება მოხდეს. აქ ჩანს შეხვედრა. კი ბატონო, და თქვენთან ერთად მოინდომოს ამ გზის, აი თქვენთან ერთად მოინდომოს გზაზე გამოყოლა. მაგრამ ფრთხილად იყავით. ასეთ ადამიანებთან მაინც ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ ესენი აბა ნახოთ შევეკითხოთ, რამდენად გადასხვაფერდნენ ესენი თქვენთან, რამდენად კეთილები გახდნენ თქვენთან. კი, სხვათაშორის მოუხდენიათ დაფიქრებაც, დაფიქრებულან ჩემო კარგო. და გადაფასებაც მოუხდენიათ. აბა ნახოთ. იცით რა არის, ეს ადამიანი თამაშობს. თამაშობს, მისთვის ეს არაფერი არ არის. მიიღებთ, არ მიიღებთ. თუ მიიღებთ, კიდევ განაგზობს გართობას თქვენი ცხოვრებით. თუ არ მიიღებთ, წავა და სხვისი ცხოვრებით გაერთობა, გესმით რაღაცა ესე. და შემდეგ ვნახოთ მეხუთე, როგორ ჩაივლის სექტემბერი. როგორ ჩაივლის, ანუ ვსაუბრობ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრის შესრულების შესაძლებლობებს. როგორ ჩაივლის სექტემბერი? გამოსავალი. გამოსავალს ეძებთ. გამოსავალი გინდათ დაინახოთ, მაგრამ იმხელა გამოსავალია, გამოჩნდება. თქვენ დაინახავთ ამ გამოსავალს. რაღაცაზე უფრო ფიქრობთ. თითქოს კიდევ გძინავთ. გამოიღვიძეთ, ჩემო კარგო, გამოიღვიძეთ და იცით რა არის, კულისებიდან შეხედეთ სცენაზე თქვენს თავს. როგორ მოქმედებთ, ვისთან ერთად მოქმედებთ, ვისთან ერთად კონტაქტობთ. კულისებიდან დამიჯერეთ, უფრო კარგად ჩანს პარტერიდან, უფრო სწორად პარტერიდან ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს თქვენი მდგომარეობას და თქვენს ირგვლივ გარშემო მყოფებიც. უნდა გამოიღვიძოთ და შეხედოთ, გაანალიზოთ თქვენი სიტუაცია. სამყაროს ციფრი 9-იანი თქვენს მხარეს არის. სამყარო გფარველობთ. გამოდით აი ამ რაღაცა ფიქრებიდან, მშვენიერი კარგი გამოსავალი ჩანს და სამყაროს მიერ თანადგომა. ნახოთ თანადგომა. ნახეთ როგორი თანადგომა გაქვთ. 2-იანი. 2-იანი შედგა. 2-იანი ერთად. თქვენი როიტყვენ აი სამყაროს მიერ, აი ამ გამოცდების და გამოცდილებების მიერ თქვენი სული წრთობა. ნუ რაღაც ერთ ეტაპს ამთავრებს, ასრულებს. თქვენი სული წრთობა გრძელდება. თქვენ თვითონ აგრძელებთ ამას თქვენი სურვილით და რა თქმა უნდა სამყაროს ჩართულობითაც. სამყაროს ჩართულობა რომ არა, თქვენ ამ წრთობას არ განაგრძობდით და დაასრულებთ. თქო ესია, უფრო მარტივი გახდებოდა თქვენი ცხოვრება, მაგრამ არა, თქვენ სირთულეებს ზურგს არ აქცევთ და აგრძელებთ გზას. თქვენი მიზნის მისაღწევად, თქვენ მიაღწევთ ამ მიზანს. მაგრამ ვერ გეტყვით რომ ერთ დღეში და ორ დღეში და სექტემბერში და შეიძლება ოქტომბერშიც, მაგრამ მიაღწევთ აუცილებლად. აუცილებლად. იცით რა, შეიძლება სექტემბრის ბოლოს მიაღწევთ, იმიტომ რომ ვინაიდან ცენტრში ამოდის ეს არგანი და ჩვენ ვსაუბრობთ სექტემბრის გეგმაზე. რასაც თქვენ გეგმავთ სექტემბრისთვის, როგორ ხედავს თქვენ შესაძლებლობებს ტარო, ხო? აი თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან ძალიან გონივრული, ძალიან კარგი, სამყაროსთან დაახლოებული. და რაც ხავარია, თქვენ მოქმედებთ თქვენი რწმენით, იმედით და თქვენი განზრახვის შესაფერისად. აი ეს ბოლო კადრი, მე ვიდეოც მაქვს ჩაწერილი მაგაზე, განზრახვის ბოლო კადრი. ვიზუალიზაციის პრინციპით შეგიძლიათ ატრიალოთ ეს კადრი და მიმართოთ იქითკენ ყურადღება და იმ გზით იაროთ. და თქვენ აუცილებლად მიაღწევთ ამ თქვენს ჩანაფიქრს. აი ესეთი იყო ოშო ზენტაროს ინფორმაცია და ვისაუბრეთ, რასაც სექტემბრისთვის გეგმავთ. როგორ ხედავს თქვენ შესაძლებლობებს ტარო სექტემბრის თვეში. აი ესე დაინახა ოშო ზენტარომ თქვენი შესაძლებლობები სექტემბრის თვეში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, მოიწონეთ ვიდეო, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ გამომწერი, რომ არ გამოგვშეთ აი ესეთი ვიდეოები. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343.
და ამირეკეთ და მიმეჯიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ონლაინში ვიდეო ზარით დაგირეკავთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენ იქნებით შემკითხველი თქვენ და ტარო თქვენ ისაუბრებთ ტაროსთან მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი აი ესე მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი სექტემბერი ყოფილიყოს და თქვენი ჩანაფიქრი რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული სექტემბრის თვეში აი 100%-ით შეგსრულებოდეთ მინდა გისურვოთ აი ამ გზაზე თქვენს ჩანაფიქრამდე თქვენი განზრახვის შესრულებამდე აი ამ გზაზე მინდა გისურვოთ მშვიდობა ბედნიერება ღვთისმფარველობა და რა თქმა უნდა ჩანაფიქრის მიღწევა და ასრულება მომავალ შეხვედრამდე